ჯონ ბევერი. მიახლოვება. თავი მეათე. სულიწმინდასთან სიახლოვე. დარწმუნებული ვარ, რომ სულიწმინდა ერთ-ერთი ყველაზე მეტად უგულებელყოფილი პიროვნებაა ეკლესიაში. ახლა მივაღციეთ ციგნის იმნაწილს, რომელზეც მსჯელობასაც მოუთმენლად ველოდი. რეალურად როგორ გვიახლოვებს ღმერთი? უპირველესად მინდა ხაზგასმით გავიმეორო რომ მას გაცილებით ძლიერად სურს ეს ვიდრე თქვენ გაიხსენეთ მოსეს ციტყვები ვინაიდან ეჭუანია უფლის სახელი და ეჭუანია იგი გამოსლის 34 თავის 14 ე მუხლი ამას წინათ ლოცვაში ჩავიცირე და სანამ სრულად გავაცნობიერებდი რას ვამბობდი შევძახე უფალო თუ არ შემიძლია ძალზე ახლოს ვიყო შენთან დედამიწაზე სეცაში წამიყვანე. მუხლები მიგანკალებდა, რადგან ჩემი სიტყვები გულის სიღრმიდან მოდიოდა. ვიცოდი რომ სწორედ იმას ვიგულისხმობდი, რასაც ვამბობდი. თუმცა ჩემმა გონებამ ماشინმე წამოიყვירה. რა ეთოვე ახლა? ჩემმა საღმააზრონებამ ეჭუ შეიტანა. შემეძლო თუ არა ამ sakithes თხოვნა? რამდენიმე საათის შემდეგ თვითმფრინავში ვიჯექი, რომელიც აરિზონას შტატში პენიქსის რეისი სასრულებდა. ჭანტიდან ბიბლია ამოვიღე და გაუცნობიერებლად გადავშალე. პირველივე მუხლი რომელიც თვალში მომხვდა, ასეთი იყო. შენ მოგიხმობ უფალო, სიმაგрев ჩემო. ნუ დაदुმდები. ვაი თუ დაदुმდედა, საფლავში ჩასულს დავემკვანო. 38-ე psalmonis, პირველი მუხლი. კინაღამ წამოვხტი ჩემი ადგილიდან. რაშემ სიარსებობდა იმისა რომ შემთხვევით მიმეგნო ხსენებული მუხლისთვის ის სწორედ იმ საკითხს პასუხობდა, რომlითაც რამდენიმე საათის წინ დაინტერესდი. ვიცოდი რომ ეს ხთვისგან იყო რადგან ჩემი გული სიხარულით ხტოდა. დავითი ამბობს რომ ჯოჯოხეთისკენ მიმავალი ცოდვილისგან არაფრით განსხავდებით. თუ ღმერთი არ გელაპარაკება. NLT-ის თარგმანი: ყოველთვის თან დამაქვს. ამიტომ გადავშალე და ჩავხედე. თუ დაदुმდები, მეც დავნებდები და მოუკვდები. ეს ზუსტად ის იყო, razor-ს ღმერთს შევეwebdrivere. მრავალჯერ წამი მკითხავს ეს ადგილი, მაგრამ ამ კუთხით ადრე არასოდეს დამინახია. ის ვეგავიაზრე რომ ღვთისნების საწინააღმდეგოდ არ მილოცია. არამეთ წმი და სული დამეხмара. ამან კიდევ ერთხელ დამიდასტურა რომ ღმერთს არ სურს ჩუმად იყოს ჩვენთან. მას გულით სტადია კომუნიკაციის დამყარება. დავითის კალამსე კუთვნის, ჩემი ერთერთი საყვარელი ადგილი წმინდა წერილიდან. შენ უთხარი ჩემს გულს ეძიეთ ჩემი სახე შენს სახეს მოძებნი უფალო 37-ებს ალმუნის მერვე მუხლი გესмит ხვთვის გულის ამოზახილი იგი ყოველს გვეფათიჟება ახლოს მოდით თქვენთან კომუნიკაცია მსურს ჩემი გულისნადები მინდა გაгимხილოთ და საოცარი საიდუმლოებები გაგანდოთ რაც ახამდე არ იცოდით ყოველი მოწმნის ცხოვრებას უნდა ახასიათებდეს ღმერთთან ახლოს მისვლა და თუ ასე მოიქცევით, პირო басKwaძლებს, რომ ისიც მოგვიახლოვდება. სიახლოვის დონეს ჩვენ განვსაზღურავთ და არა უფალი. მან უკვე გაგვიღო თავისი piracy ოთახის კარი. იგი გველოდება და გვეძახის, რომ შევიდეთ. პასუხი ჩვენ ზია, რაც უფრო მეტად მიუახლოვდებით, მით მეტად გაგვიცხადებს თავスタ საკუთარ სੁਰვილებს. და მაინც, გადახედეთ იაკობის სიტყვებს. ამ დიდი მოწოდების წინ რომ თქვა ნუტუგ გონიეთრომ ამაოდ ამბობს წერილი შურსიც ყვევს ჩვენში დაوانებული სულის წათილი იაკობის მეოთხე თავის მეხუთე მუხლი სულს ჩვენთან ერთობა სტადიამთელი და შურებით ხოლო რამდენიმე თავში ვნახეთ რომ უფალს გასაყოფი არაფერი აქვს ამ ქვეყნიურ ანგარებიან გულის თქმებთან ამი ზეზით ამბოქს იაკობი განა არიცით რომ წუთისოფლის მეგობრობა ხვთისმტრობა ასია ვისაც წუთისოფლის მეგობრობა სურს იგი ღვთის მтері ხდება. იაკობის მეოთხე თავის მეოთხე მუხლი. ეს არაფრით განსხვავდება ვითარებისგან, როცა სოლი მოღალატეკ მარსეუბნება. შეუძლებელია შენს გვერდით ვიყო შენს საყვარელთან ერთად. ამიტომ ამოირჩიე. თუ მას ამჯობინებ, ამით მე უარმყოფ და სახლიდან წავალ. უფალსაც ასეთი დამოკიდებულება აქვს. იგი ქვეყნიერებას არ გაუღोपს ჩვენს თავს. უფალი უნდა იყოს ჩვენი გულის წადილი. ვორემ საყო თართავს არ გაგვიცხადებს დაშურებით სწדיה ჩვენში დაوانებულ სულს ადრე ვცладგან ვიხილეთ თუ როგორ სწדיה მას მაგრამ ახლა ყურადებას გავამახვილებთ სიტყვაზე სული ყველაზე მნიშვნელოვანია რასაც წმინდა წერილი გეუბნება შურსიცევს ჩვენში დაوانებულის სული სწადილი ყურადება მიაქციეთ რომ ის არ ამბობს chosen shi davanebuli iesos tsadili ieso akhar aris dedamitzaze igi didebis marjnuvis simaglesh i da segrzeldeba uke 2000 tselia iesos amaghlebis dgres angelozebma mismozapheebs utkhres galileve lokatsebo rastka khart da shekhuret zetsas es ieso romelits tkuen gan amagltazetsad isev moa imguaradve rogorc ixilet zetsa dagmavali საქმეების პირველი თავის მე-11 მუხლი. იგი ფიზიკურად ამაღლდა და თვალს მიეფარა. მისი უკან და ბრუნების სათქმე გვაქვს ისევე როგორც ზეცა დამაღლდა. ახლა რას სწორად არ გამიგოთ. ჩვენს ძირფას მსხნელ იესოსაც სტადია ჩვენთან ურთიერtoba. მაგრამ მისი ამაღლებიდან მალევე მოვიდა სულიწმინდა, რომელიც თემდე ჩვენს შორი საათა ზემოხსენებულ მუხლში განსაზღვრული კონკრეტული pirovneba gakhlavt gmertshi damaits igi mraval mkhrev ugulebel qopelia matmier vins iesos saqhels moukhmobs faktobrivad dartsmunebuli var rom suli tsminda erterti qelaze metaduar qopili pirovneba eglesiashis ipigret amaze bevjer qopila rom mankanashis kho adamian tan ertad mjdoms mistvis khma ar gaqitsiats teli mgzavrobis manzilze tumtsa suli tsmindastan sorry dass wirkzevit. Automobilis martvis aso fikrobtim dreze. Musment Christianul musikas an radio gadatsemas da xshirat artski vatsnobi erepht rom is chwensgwertita wervi azrebt mis tanamgzaurobas saxshi ofisshi da uamrav sva atkilas romelis chwens drosikavs. Tumtsa kargat tu chaveziebit vaghiarebt mis arsebobas da chwens gulepshi mis tavanebas. Сулицминдазе ჩვენი შეხედულება. მისი თანდასწრებისა და კომპანიონობის მოწნობაში მარცხის 1.1 მიზეზია ჩვენი შეხედულება სულიцმინდაზე. მასზე ისევ წერტ და ვქადაგებთ როგორც რაღაც მისტიურზე. ფაქტობრივად ყოველ ჯერზე 1 დოლარი რომ მომცენ. როცა სულიцმინდა სპიროვნება და რoiხსენიებენ მეტისმეტად გამდით რდებოდი. სამწუხაროდ ბევრი მას цმინდა არსებად მიიჩნევს. და რა უצმიდესად, რომელსაც თქვენი ახლო მეგობropodaს urs. უბრალოდ წმინდა წერილის გარკვეულ ადგილებსზე რომ დაუფიქრდეთ. მიხვდებით რომ მას აქვს გონება, რომელთა მერვე თავის 37 მუხლი. ასევე ნება, პირველი კორინთელთა მე-12 თავის მე-11 მუხლი და ემოციები, რომელიც აღწერილია ჩვენ და მისიყვარულით. რომელთა მე-15 თავის 30 მუხლი. იგი ლაპარაკობს. ებრაელთა მე-3 თავის მე-7 მუხლი. ფაქტობრივად ამას ძალზე მკაფიოდაკეთებს პირველი ტიმოთეს მეოთხე თავის პირველი მუხლი იგი ასწავლის პირველი კორინთელთა მეორე თავის 13ე მუხლი ნაღვლიანდება ეფესელთა მეოთხე თავის 30ე მუხლი განაწყენდება ებრაელთა მეათე თავის 39ე მუხლი და შეიძლება ეცრუონ კიდეც როგორც რომელიმე ადამიანს მასზე პირველი штаბეჭდილება როგორც წესი ტრედთან ასოცირდება რატომ არის მტრედის სახით გამოხატული მას არაცოდეს გაუმჟღავნებია თავი მტრედად ოთხივე სახარებაში აღწერილია რომ ივანე ნათლისმცემელმა დაინახა ღვთისმშვიდი მტრედივით გამომავალი და დაივანა იესოზე 마თეს მესამე თავის მე-16 მუხლი მარკოზის პირველი თავის მე-10 მუხლი ლუკას მესამე თავის 22 მუხლი ივანეს პირველი თავის 32 მუხლი эс არ ნიშნავს რომ ის მტრედია მომისმენია მამაკაცებსა და ქალებს ზე ნათქვამი მაგალითად ის ქარივით დაქრის ან ის ქარივით წლიერია ეს არ ნიშნავს რომ რომელიმე ქალი ქარია ან კაცი 4 ფეხა პირუტყვი ისინი ადამიანები არიან ვიღაცამ შეიძლება თქვას დიახ მაგრამ ივანე მოციკულმა დაინახა სულიწმიდა როგორც ცეცხლოვანი სასანთლე როცა ღვთის დახტიიხილა დიახ მართალია რომ დაწერა тахთის წინ შვიდი ცეცხლოვანი ლამპარიანთია რომლებიც შვიდი სულიახთვისა გამოცხადების მეოთხე თავის მეხუთე მუხლი თუმცა იგივე იოანემ დაწერა შევხედა და ახადა თო ხუთასებს შორის დგას კრავი როგორც დაკლული და 24 ხუთასი გალობენ ახალსა გალობელს და ამობენ შენ ღირსი ხარ აიღო ციგნი და ახსნა მისი ბეჭდები વિનાიდან დაიკალი და შენი სისხლით გამოგვისყიდე ღრვისთვის ყოველი ტომისა და ენისგან ხალხისა და ერისგან იხილეთ გამოცხადების მე5 თავის მე6-ე მუხლიდან მეცხრე მუხლის ჭათვლით სრულად ნათელია რომ ის იესო ზელაპარაკობს და ჩვენც არ აღვიქვამთ მას ცხოველად დანამდვილებით ვიცით რომ იესო პიროვნებაა რომლის ხატად ვარდ შექმნილი ჩვენც არ გვაქვს ცხოველის სახეა სულიწმიდა პიროვნება და ჩვენ მის ხატად ვარდ შექმნილი ო დიახ ის ხატად დაბადების წიგნში ვკითხულობთ და თქვა ღმერთმა შევქმნათ 같이 ჩვენ ხართ ჩვენს მსგავსად დაბადების პირველი თავის 26 ემოხლი აქ არ წერია შევქმნი კაც ჩემს მსგავსად არა ზეციერმა мамამ ძემ და სულიცმინამ ერთობლივად შექმნეს ადამიანი ძალიან კარგად ვიცით მამისსა და ღვთის ძის როლის ამყაროს შექმნაში მაგრამ ძმ და წერილიც ხადათ ამბობს ღმერთის სულმა შექმნა იობის 33-ე თავის მე-4 მუხლი. და კიდევ: წარგზავნის შენ სულს წარმოიქმნებიან. ასმეოთხე ფალმონის 30-ე მუხლი. ამრიგად, როცა ღმერთმა თქვა, შევქმნათ კაცი ჩვენს ხატად, იქ სული წმინდაც იყო ჩართული. ჩვენ ვართ მამის ძისა და სულიწმიდის ხატება. სულიწმიდა პიროვნებაა, სამების მესამე პირი და არამისტიური ხარი, ან მოლივლივე ჭიტი. როგორ შეძლებდა მარიამი სულიწმიდისგან და ორსულებას თუ მის ხატად არ ვიყავით შექმნილი და მაინც წერილი ამბობს ვიდრე შეウღلدებოდნენ ისინი აღმოჩნდა რომ ორსულად იყო სულიწმიდისგან მათეს პირველი თავის 18 ე მუხლი მოგვიანებით უფლის ანგელოზი იოსეფს ეუბნება ვინც მას შეაჩასახული სულიწმიდისგან არის მათეს პირველი თავის მეოცე მუხლი Сулиц минда сагани ро миqos როგორ შეძლებდა ადამიანის ფორმირებას მარიამში იგი სულიწმინდისგან დაორსულდა ნორმალური შთამომავლის დაბადებისთვის საჭიროა ერთი და იგივე ხატების მქონე ორი არსება ვიმედოვნებ დარწმუნდით რომ სულიწმინდა პიროვნებაა და ფაქტობრივად ყველაზე საोच्चარი პიროვნება ამ მიზეზით პავლე მორწმუნე ეფსეუბნება უფალ იესო ქრისტეს მადლ ღრთის სიყვარული და სულიწმინდის ზიარება ყოვла თქვენგანს. ამინ. მეორე კორინთელთა 13 თავის მე14 მუხლი. ყურადღება მიაქციეთ მის ნათქვამს. სულიწმინდის ზიარება ყოვла თქვენგანს. წლების მანძილზე ვწავლობდი სიყვარულის ზიარებას, რადგან ღვთის ახლოს გაცნობა ჩემი დიდი მისწრაფება იყო. ყოვла ბერძნულ ლექსიკონში მოვიძიე რაც კი ხელში ჩამივარდა. თქვენოთ მოყوانیლია თavari განსაცდებები. გულზიარობა თავშეყრა ანუ სოციალური შეხwebdriver პარტნიორობა ანუ თანამონაწილეობა ჭიდრო ურთიერთკავშირი სიახლოვე სხვაგანმარტებებით წარსებობს მაგრამ ისინი ზემო მოყوانილებს წააგავს ამიტომ ესენი შევარჭიე მოდით სათითაოდ განვიხილოთ და ვიფიქროთ ყოველ მათგანზე გულზიარობა Die russische Etwa Gulziaroba, Webster's Lexikonში განხილულია როგორც კომპანიონობა, ან კომპანია. ის ასევე განისაზღვრება როგორც თანამეგობრობის ხარიში, ანამდგომარეობა. Arasodes mozebnit iset kompanioneps, romlebits ertmanet tan urtiertobiskan, taws sheigaveben. Da arshetaxmdebian am jamindeltu samomavlo gegmepze. Isini amkhana gopenda მათ შორის განუწყვეტელი კომუნიკაცია. სულიწმინდასა და მის მსახურებს შორის ურთიერთობის არაერთ მაგალითს ხედავთ საქმეთა წიგნში. ქვემო მოყვანილი ერთ-ერთია პავლეს განცხადებიდან. და აჰა, ახლა სულიში შეკრული მივიდა იერუსალიმში. და არ ვიცი, איך რა შემemtხება. ხოლო სულიწმინდა მიმოძმებს და მეუბნებაquela ქალაქში, რომ ბორკილები და ჭირიმელის საქმეების მე-20 თავის 22 და 23 მუხლი. მისი სიტყვებიდან ხედავთ, რომ პავლესსა და სულიწმინდა შორის განუწყვეტელი კომუნიკაცია იყო. ისინი მეგობრები იყვნენ ცხოვრებაში, მოგზაურობასა და მსახურებაში. იგივე ეჭეშმარიტია ყოველი უფლის მსახურისთვის ახალ აღთქმაში. ნიშნულობა არ ხონდა სად მიდიოდნენ ისინი. სულიწმინდა ყოველთვის მათთან იყო და ელაპარაკებოდა. როცა მიმართავდნენ ის მათი კომპანიონი გახლდათ ფილიპე, შემოწაფე. კალახის შეკრებიდან უდებნოსკენ გაემართა. მაგრამ მარტო არ იყო და ისიციცოდა, რა უნდა გაეკეთებინა? რადგან მაშინ უთხრა სულმა ფილიპეს: "მიდი, ახლოს დაუდექი მაგეტლს. საქმეების მერვე თავის 39-ე მუხლი. პეტრე საგონებელში ჩავარდა, რადგან ნანახი ხილვა წმინდა წერილის მისეულ წოდნას არ შეესაბამებოდა." ამიტომ ხვთვისულმა უთხრა რაც მერთმა გაწმიდა უწმიდურად ნუ მიიჩნევ ამას შემდგომი მითითება მოხოა უთხრა მას სულმა აი სამი კაცი გეწებს ადექი ჩადი და ყოყმანის გარეშე გახევი მათ რადგან მე გამოგზავნე ისინი საქმეების მეათეთავის მე19 და მე20 მუხლი თქვენ ხედავთ სულიწმიდა და პავლეს მთლიან გუნდს როგორც ლუკა აღწერს гаიარეს ფრიგია და გალატის ქვეყანა მაგრამ სულიწმიდა აუკრძალა სიტყვის ქადაგება აზიაში მივიდნენ მისიამდე და ბithwiniაში აპირებდნენ გამგზავრებას მაგრამ არ გაуშვა ისინი იესოს სულმა საქმეების მე16 თავის მე6-ე და მე7-ე მუხლი კიდევ რამდენიმე მაგალითის მოყანა შემიძლია თუმცა იმის ხაზგასმა მინდა რომ ახალი აღთქმის მსახურები კარგად აცნობიერებდნენ ღვთის სულის გამუდმებულ კომპანიონობას მაスタ ნურტიერტობას არასოდეს შეუყვانيه ისინიც თუნებაში და არც რაიმე უჩოულო შემთხვევაში მოწაფეები მოელოდნენ მის ჩარტულობას როგორც ჩვენ ველით კონკრეტული ადამიანის ჩარტვას ჩვენს ცხოვრებაში რომელთანაც 24 შვიდზეც ცხოვრობთ ადამიანები მეუბნებიან ვიღლები თუ არა უამრავი მოგზაურობისას სასტუმროს ნომრებში ცხოვრობთ მე უპასუხო გულს რწმელად გეტყვით რომ араსოდეს მbezierდება. უნდა გითხრათ რომ სოფლიოს ულამაზეს ქალაკებს შევყოფილო არდა. араსოდეს გამჩენია ღირშესანიშნაობის დათვალიერების სურვილი. რადგან ჩემს კომპანიონთან ურთერთობით იმდენად ვთკები რომ დროის დაcargarვა არ მინდა. царствулში სანამ რეალურად გავაცნობიერებდი და გამოვცდი სულიწმინდის თანამგზავრობას ყველაზე უბედურად გვერძნობდი თავს მარტო ყოფნისას. გამუდმებით მინდოდა ხალხის წრეში ტრიალი. ახლა კი მარტო ობასვეძებ, რომ ადვილად მოусმინო და ველაპარაკო სულიწმინდას. მას დაშურებით სტადია თქვენთან კომუნიკაცია. ერთი წუთით დახუჭეთ თვალები და იფიქრეთ, რომ სულიწმინდა თქვენი კომპანიონი, ან ამხანაგია, ვინაიდან ხვთ ის წყობა ამობს. სულიწმინდის მოზიარეობა ყოველ თქვენგანთან. ან ამაზე იფიქრეთ. და ეკochondet <muchos> სული ძმინდასთან გულზიაობა. ანდა ე სული ძმინდა იყოს თქვენი კომპანიონი. და ე ეს სიტყვები განივრცოს თქვენს გულში, რომ გაიხსნას ახლო ურთიერთობის კარი თქვენსა და თქვენს შემოქმედს შორის. თავშეყრა. მეორე განსაზღვრება გახლავთ თავშეყრა. ანუ სოციალური შეხვედრა, რომელიც აზრებისა და გრძნობების გაცვლას აღწევს. ყველაზე სასიამოვნო ჩემი მეგობრების ვიწრო წრესთვის ისdroa როცა ერთად შევიყრებით, სასაუბროდ და ერთმანეთს გულის ნადებს ვუზიარებთ. ამ დროს უფრო მგრძნობიარეები ვხდებით და garaşıpirma რომ გვისმინოს, შეიძლება არასწორად გაგვიგოს, ან დაგვცინოს კიდეც. თუმცა ვიცით რომ ჩვენი უძwirფასესი მეგობრები ასე არ მოიქცევიან, რადგან ჩვენს გულსიც ნობენდა, სწორად გაიგებენ, რასაც ერთმანეთს ვუზიარებთ. პავლესული წმინდასთან ანალოგიური ურთიერთობის მაგალითიც ძლევა როცა წერს ჭეშმარიტებას ვლაპარაკობ ქრისტეში არ ვცრუობ ჩემი სინდისი მიმოწმებს სულიწმიდაში რომელთა მიხრეთავის პირველი მუხლი სულიწმიდაიცნობდა პავლეს გულს ისევე როგორც პავლე იცნობდა მის გულს ეს იყო სიახლე რომელიც მათი სანუკვარი აზრებისა და ემოციების გაცვლის შედეგად განვითარდა Сорай дабитом არის მნიშვნელოვანი უფლისშიში. იგი გულის იदुмалაზრებს, იმ ადამიანებს არ გაუზიარებს, რომლებიც მათ არაფასებენ. ზუსტად ასევე არ გადავუგდებთ მარგალიტებს ხუებს, ვინც მათ უდიერად მოეწproba. მარტივად რომ ვთქვათ. ჩვენთვის ძვირფასაზრებს არwantobt ადამიანებს, რომლებიც კარგად არ გიცნობენ. ღმერთით ასეთია. ძველი აღთქმის წმინდანები ღაღადებდნენ. ლოტოგამოიკვლევს ღვთის სიღრმეებს იობის მე11 თავის მე7 მუხლი თუმცა სული ძმდასთან მოზიარეობის გახსნილი კარის გამო რაც ახალმა აღთქმამ მოიტანა პავლე აღთაცებული ამობს ჩვენ კი თავი სისულით გაგويمხილა ღმერთმა ვინაიდან სული ყოველივე სიკვლევს ღვთის სიღრმეებსაც პირველი კორინთელთა მე2 თავის მე10 მუხლი ორედღeba მეიაქციეთ რომ ეს სულისメშოებით ხორცი ელდება. ეს არის სამების ერთერთი პიროვნება, რომელიც ღვთის სიღრმეებს გვიზიარებს. ოહો, ნუ თუ ეს არ გახარებთ. ისევ და ფიქრდით. თვალები დახუჭეთ და გაიაზრეთ ფაქტი, რომ სულიწმინდას ასეთი სახის სიახლოვე სურს. მას გულით უნდა თავისი სანუკვარი აზრებისა და გრძნობების გაზიარება და თქვენი მოსმენა. ხუთი სიტყვა ასე აცხადებს: სულიწმინდის აზრებისა და გრძნობების მოზაიარეობა იყოს თქვენთან. პარტნიორობა, ანუ თანამონაწილეობა. მე სამე განსაზღვრა გახლავთ პარტნიორობა, ანუ თანამონაწილეობა, რაც მშვენიერად არის ნაჩვენები პირველი ეკლესიის წინამძღოლების დამოწმებებით. ისინი ასე წერენ წერილში მართებულად მიეჩნია სულიწმინდამ და ჩვენს საქმეების მე-15 თავის 28 მუხლი ისინი ხაზგასმით განარჩევენ სულიწმინდასა და საკუთარ შეხედულებას ეს გახლდათ თანამონაწილეობა გადაцვეთილების მიღებაში ისინი ღვთისავეფო საქმის პარტნიორები იყვნენ იგივე შეხედავთ ძველ აღთქმაში როცა აგმერთია აブラჰამთან მივიდა და სოდომის შესახებ გეგმები გაოზიარა პატრიარქს საკუთარი მოსაზრების გამოთქმის საშუალება მიეცა და მასთან ბოთათპირების შემდეგ ღმერთმა საბოლოო გადაწყვეტილება მიიღო. იგივე ჩანს მოსეს შემთხვევაშიც. განრისხებისას უფალი მზად იყო ისრაელი ერის გასანადგურებლად, მაგრამ გადაიფიქრა მოსეს შუამდგომლობის შემდეგ. მან ღმერთს გაახსენა მისია, თქმები და სახელი. ერთ ასეთ შემთხვევაში მოსეს ჩარევის შემდეგ ვკითხულობთ. გადაიფიქრა უფალმა და აღარ დაატეხა უბეტურება რომლის გაკეთებასაც უპირებდა თავის ხალხს გამოსვლის 32-ე თავის მე-14 ემოხლი მოსე და აブラჰამი ხუთი პარტნიორები იყვნენ თუმცა მათ მაინც არ ხონდათ ის განუწყვეტელი მოზიარეობა როგორიც დღეს მოგვეცა ახალი აღთქმის პირობებით ამაღელვებელია ამაზე ფიქრი აულესმიერ ეფესელი ძინამზღოლებისთვის მიწერილ ეპისტოლეში სულიწმინდეს როგორც ჩვენი უფროსი პარტნიორის როლის აშკარა მოძმობას შეედავთ. მაშ gau ფრთხილდით საკუთართავსაც და თქვენს მთელს სამწყსოსაც. რომლის მეთვალყურედაც დაგაყენათ სულიწმინდა, რათა მწقمსოთ ღვთის ეკლესია რომელიც მან საკუთარი სიხლით შეიძინა. საქმეების მეოცე თავის 28 მუხლი ამ მხარში გარკვევით ჩანს სამების სხვადასხვა პირები, რომლებից ერთმანეთთან სრულყოფილ ერთობა შეარია. სულიწმინდა პირველია ნახსენები და სწორედ ის გახლავთ უხუცესების დამყენებელი ეკლესიაში. შემდეგ ნახსენებია ზეციარი mama phrazashi ხვთის ეკლესია და ბოლოს ვხედავთ ძის როლს, რომელმაც საკუთარი სისხლით შეგვიწინა. სამის სხვადასხვა პიროვნება, მაგრამ ერთი ღმერთი. zne liga saazrebelia, tumsa gauks fizikuri magaritii, romelic tsutshi agixsnit amas. Vicit rom tsqals sami swada swa forma gaachnia, qinuli sitkheda ortkli, tumsa sami ves ertnairi molekuluri struktura aoks. Amrikad, ghmertshi aris sami swada swa, magram srul qopil ertobashi mqopi pirovnebebi. Saiinteresoa aginisnos rom, soret suli tsmina igos samebis ispirovneba, romelmatz ਉხუცესები დააყენა თავიანთ პოზიციებზე. ასევე აშკარად ჩანს მისი როლი სხვა ეკლესიის ანტიოქიის უხუცესთა შემთხვევაში, როცა უფლის სახეს ეcepteurდნენ. უთხრა მათ სულიწმიდამ: "გამომიყავით ბარნაბა და საウლე, იმ საქმისთვის, რისთვისაც მოعوწოდე. მათ ილოცეს ხელები და ასხეს და შემდეგ გუკითხულობთ. გაუშwes <muchus> სულიწმიდის მიერ მივლინებულნი. საქმეების მე-3 მე-თავის მე-4 მუხლიდან მე-4 მუხლს ჩათვლით. хвтис сцоредэспироნება шромобда амкацэфтан иесос кансадидеблат ам рамденიმე магалитиდან ვხედავთ განსაზღვრულ თანამშრომლობას სადაც სული წმინდა წინამძღოლი და უფროსი პარტნიორია ისევ მინდა ხაზი გავუსვა ეს მისი სურვილია რომ მე და თქვენ მისი თანამშრომლები ვიყოთ დიახ მისი პარტნიორები ამას ნათლად ვკითხულობთ პავლეს წერილში კორინთელთა მიმართ ვინაიდან ჩვენ ხვთვის თანამშრომelnი ვართ პირველი კორინთელთა მესამე თავის მეცხრე მუხლი თანამშრომელინიშნავს ამხანაკს ანუ თანამონაწილეს მეფე იაკობის ვერსია კიდევ უფრო ნათლად გადმოცემს ამ აზرس ჩვენ ვართ ღმერთთან ერთად მშრომელი ოჰო ისევ სხვა მკითხواس გაგიგონიათ ისეთი მეგობრების შესახებ რომლებსაც ურთიერთობა და ერთად შრომა არ სურთ რამდენიმე წუთით დაფიქრდით სულიწმინდის სურვილზე რომ იყოს თქვენი უფროსი პარტნიორი винаი და ღვთის სიტყვა აცხადებს სულიწმინდასთან თანამშრომლობა იყოს ყველა თქვენგანთან ან სულიწმინდასთან ერთობლივი თანამშრომლობა გქონდეთ ყველა საქმეში ჭიDRO urt ერთ კავშირი მომდევნო განსაზღვრება გახლავთ მჭიDRO urt ერთ კავშირი ამგვარი დამოკიდებულება საუკეთესოდ აღიწერება ღვთის დიდ მამაკაცებთან და ქალებთან urt ერთობის მრავალzლიანი გამოცდილების გადმოცემით Ich sene bim dros, rotsa pirlad sheuxhti doktor David Iongichos, romelits samkhret Koreiashi, Seulshi mtsqemsavs, msoflioshi ertert Udideseklesias. Maschinis pirlad etzvia chemseklesias. Im drosistvis mtsqemsis tanashemts eiqavida. Stumris transportit momsakhureba chemsmovaleyobashi shedioda am vizitis parklepshi. Amsakmianobas, ramdenime teli vezeodida, ikamde titkmis asiodem sakhuri mitarebia. რადგან ჩვენ ეკლესიას ბევრს თუმრობდა ეს შემთხვევა განსხვავებული იყო რადგან მისი ჩალჯდომისთანავე ჩემი ავტომობილი ხვთვისთან დასწრებამ ააფსო თითქმის машинვე წრმლები მომადგა და სახეზე ჩამომეדינה წნarad ვიღავი რადგან არმინდო და მისი შეწუხება მსახურების დაწყებამდე თუმცა მასთან დალაპარაკების სურვილი არ მასვენებდა შვიдат და დაბალი ხმით უთხარი დოქტორო ჩო ღმერთი აქ არის მანქანაში. მან გამიიღიმა დათავიდა მიknieა. მოგვიანებით ვფიქრობდი თუ რამდენს წერენ და ქადაგებენ ამ ადამიანის მოზიარეობაზე სულიწმინდასთან. რომlითაც ის ხარობს. შემდეგ ხვები გავიხსენე, რომlებით წლების منزلზე ავარჩიე სულიწმინდასთან ახლო ურთიერთობის გამო. მიუხვედავდი მის არომ ასემდესトゥმარს მომსახურები ვარ. маткан randomime tu iknebo da iseti visdan shekhvedris drosats qisve agmochndi suli tsmindas tan kontakhtshi erterti matkani gakhldat khalbatoni jin wilkersoni romel mats tslebi gaatarashua mgdomlobit lotsvashi da akhla uge upal tan ariska dasuli protsa chveni shekhvedrisas pirlada movida eglesiis avtomobilshi motitsebisgan pirighia damrcha telim gzavrobisgan mavlobashi ძალიან გამიჭirrდა ტარებაზე ყურაღების გამახვილება. მივხვდი რომ ისეთ ქალთან ერთად ვიყავი, რომელმაც არ ამარტო იწოდა ღვთის შესახებ, არამედ მასთან ძალზე ახლოს იყო. მან ბევრი რამილაპარაკა სულიწმინdit და ღვთისთან დასწრება, ცხადი და ზლიერი იყო ყოველთვის, როცა მასთან მოვხვდებოდი. ამას წინათ 4000 კაციან ეკლესიაში ვიכה და გეშეერთებული შტატების შუა დასავლეთ ნაწილში კვირადილის მსახურებაზე სულიწმინდის შესახეთ ვილაპარაკედა როცა საღამოსდა ბრუნდით სცენა უნდა დამეკავებინა მსახურების 45 წუთის განმავლობაში თუმცა ისე მხترام მიკროფონი მსახურების დასსრულებიდან 2 საათის შემდეგ ძливს ჩავიგდე ხელში რადგან სულიწმინდას სულ სხვა გეგმები ჰქონდა იგი بەვს მოემსახურადა ეს საოცარი იყო Полос ротса платформам წቀምს და უთმე, რომელიც სუსტი კაცი ნამდულად არ არის. წოლით 500 ფუტიანი შტანგის აწევა შეუძლია. ის მომიახლოვდა და ტირილით მითხრა. ჯონ, რვა წელია ამ ეკლესიას უმწემსავ და ასე зლიერ. arasodes mikruzniya hvtistan dasreba. Машинウェву опасухе. ამას თავისი მიზეზი აქვს. ასეიმიტომ მოختارום. დილის მსახურებაზე სულიწმინდის შესახებ ვილაპარაკეთ. სადაც მასელაპარაკობენ, იქ ყოველთვის ავლენს თავს. ასეთი მჭიდრო ურთიერთ კავშირი ხორწინებაში გვხვდება. არიან მამაკაცი მსახურები, რომლებიც ხშირად ლაპარაკობენ თავიანთ ძოლებზე. ისინი გამუდმებით რთავენ მათ გადაგებებში, ან საუბრებში. როცა მეორე ნახევრები იქ არ იმყოფებდიან. ისინი მუდამ ერთად რჩებიან არამარტო piracy-rc-ში, არამედ საჯაროდაც. ამიტომ როცა მსახურზე ფიქრობ ცალაუნებურად მისი ცოლიც გახსენდება იგივე ხდება როცა მსახურია ხალი ხშირად მეკითხებიან ლიზას შესახებ როცა შემთან ერთად არ არის რადგან მასზე ხშირად ვლაფარაკობ და ვწერ თუმცა არიან დაოჯახებული მსახურები რომლებიც ისუიათად იხსენებენ ცოლებს და უმეტეს შემთხვევაში ვერც ერთად დაინახავთ როცა მსახურებს ახსენებთ მათი ცოლები ნამდვილად არ გახსენდებათ ანალოგიურად ხდება სულიწმინდასთანაც. არიან ღთის შვილები, რომელთაც ახლო და ორმხრივი ურთიერთობა აქვთ ღთის სულთან. როცა მათ ესა უუბრობ, მაშინვე სულიწმინდა გახსენდებათ. რადგან ეს მამაკაცები და ქალები გაცნობიერებით მსახუროვენ როგორც სულიწმინდის უმცროსი პარტნიორები. განუწყვეტლივ აღიარებენ მას და ისიც თავსავლენ მათ მსახურებებ ზე. ამის შედეგად ისო კიდევ უფრო განდიდებულია. რადგან ღრვის სული მას განატიდებს სული წმინდას ჭიDRO ურთიერთობა სურს თქვენთან თუ მასパდივს მიაგებთ თავს გამოავლენს მაგრამ თუ ასე არ მოიქცევით არაფრით განსხვავდებით მამაკაცისგან რომელსაც ცოლთან ახლო ურთიერთობა არ აქვს თუმცა მასზე წლებია დაქორწინებული ასეთები არ ამარტო ცოლისგან შორს არიან არამედ ხალხის თვალშიც ასე ჩანან ამიტომი ფიქрет ამაზე Сулиц миндастанი ჭიDRO urtiertoba igos qovel tken ganthan. Siakhlove. Ze mochsenebulisiis bologan sazghreba gakhlavt, siakhlove. Es sitqva sauketesod aghtsers moziareobas, radgan ajameps akamde gankhilul 4 kategorias. Faktobrivad moziareobis erti Websteriseuli ganmarteba asetia. Moziareoba aris tsalzze akhlo gulziaroba. ანუ შეხმატკ빌ება კომუნიკაცია სიახლოვის განვითარება მხოლოდ კომუნიკაციის გაძლიერებით შეიძლება რომელიც მტკიცე მეგობრობისკენ მიმავალ გზას წარმოადგენს ახალი აღთქმის ერთ-ერთი ვერსია გვეუბნება სულიწმინდის ძალზე ახლო მეგობრობა ყველა თქვენგანთან მესიჯთა თარგმანი ვიმეორებ რომ ეს ყველაფერი მეგობრობამ დედადის ეს გახლავთ მოციარეობის საბოლოო მიზანი ხთისულს თქვენთან მეგობრობას urs. მას გულით სწადია თქვენთან მოზიარეობა. ყველა ფრი შესაძლება უნდა რაც იცის, ხოლო მისიც ოდნა განუსაზღვრელია. ის ღmertია. არაფერია მასში დაფარული ან იदुმალი. არ არსებობს ოდნა რომელიც მას არ გააჩנדეს. როგორც ესაია ამბობს, ვინ მომართა უფლის სული. ვინ განასავლა იგი თავისირჩევით. ვისთან თათპირობდა, ვინ მისცა გონიერება. binasstawla samartlis biliki da vincha agona gzat sodnisa da gonierebisa esias me 40 tavis me 13 de da me 14 e mukhli pasuxia aravin imitom rom ikighmertia isev vimeoreb ikighmertia misi sibrzne sodneda gageba usazghroada istrapvis rom es sodna tken gadmokzet i fikret amaze როცა რაღაც ფასეულიიცით გულში საყვარელი და ახლობელი ადამიანებისთვის მისი გაზიარების წველი სურვილიანთია. ისიც არ არის განსხვავებული. მას სურს თავისი ძodne გაგიზიაროთ. ხედავთ რა არის თქვენთვის შესაძლებელი? დაგიკარგავთ რა მე იმის გამო რომ არ მიხყევით სულიწმინდას, რომელიც თქვენში მკვიდrops. ოდესმე გიწდით იესოსთან ურთიერთობის განვითარება სულიწმინდის გარეშე. ეკლესიაში ბევრი ცდილობს იესოსთან მიახლოებას სულიწმინდასთან ახლო ურთიერთობის გზაზე. ამას წინათ ფიქრობდი ამ საკითხზე და ასეთი აზრი დამებადა. იესოს მიწიერი მსახურების დროს მრავალი იუდეველი ცდილობდა ღმერთთან ურთიერთობას იესოს გზაზე. ისინი ასეაც ხადებდნენ. ჩვენ სიძვით შობილნი როდი ვართ. ერთი мама ყვავს, ღმერთი. იოანეს მერვე თავის 51 ე მუხლი. და ჩვენ მოსეს მოწაფეები ვართ. ჩვენ ვიცით რომ ღმერთი მოსეს ელაპარაკებოდა. იოანეს მეცხრე თავის 28 და 29 მუხლი. ისინი გაბედულად ამტკიცებდნენ რომ ღმერთთან ურთიერთობა ჰქონდათ. სინამდვილეში კი ასე არ იყო. მათი გაბედულება ღვთის სიტყვის წმინდა წერილის სწოდნიდან მოდიოდა რომელიც მოსემ მისცა მათ. თუმცა ნამდვილად იცოდნენ მათ უარი თქოს ხორცშესმული სიტყვის მიღებაზე რომელიც მათ შორი შეხორობდა. Stressats bəvur mərzmunəsin surs İesosdan urti ərtoba sulizmin dis gverdisavlit. Tumca is chuyen şori saada. İesosdan veravinmiwa misgareşe. Sakme kidev ufro rom gavartulot. Onda itkhwas rom. Khvtis sulis ugulebel qofa gatsilabit adviliya vidre İesosi. Iudebel tamier. Radganis İesos msgavsat khortsisa da siskhlisgan arşetkeba. İeso mtkwa. Merom mitsnobdet. mama chemitskechnopepodat iuanes meto 14 etavis mešvide mokhli eso ubralo dampos zecierimama ak araris igi zecashia magram tu me gamitsnopd mamatskechnopebad radgan chuen erti vart igivečeshmariteba suli tzmindis šemtkhovašits eso ak agar araris igi zecashia magram tu suli tzmindas gaitsnopd eso sats gaitsnopd რადგან ისინი ერთნი არიან სწoreდა მიტომ არის სული წმინდა ცნობილი ქრისტეს სულის სახelift პირველი პეტრეს პირველი თავის მე-11 მუხლი რომელთა მე რვე თავის მე-ცხრე მუხლი მეორე ჩემი მსგავსი ამაღლების წინ იესომ მოწაფეებს უთხრა თუ მე გიყვარვართ დაიცავთ ჩემს მცნებებს მე მამას შევეwebdriver ის სხოვნუგეშის მცემელს მოგივლენთ რათა თქვენთან იყოს საუკუნოდ ჭეშმარიტების სულს რომლის მიღებაც არ შეუძლია ყუთისופელს რადგან ვერ ხედავს და არიცნობს მას თქვენ კი იცნობთ რადგან თქვენთან რჩება და თქვენში იქნება ობლად არდაქტოვებთ მოვალ თქვენთან იოანეს მე14 თავის მე15 მუხლიდან მე18 მუხლის ჭათulit რამდენი რამდევს ამ მცირე მონაკვეთში უპირველესად ყურადღება მიაქციეთ რომ იესო მორჩილებაზე laparakos დაიცავთ ჩემს მცნებებს რასაც მოყვება სიტყვები მე მამას შევეwebdriverა ის მოგივლენთ სულიწმიდის კომპანიონობას იგი სულიწმიდის მიღებას პირდაპირ უგავსირებს სიტყვის მორჩილებას და შესაბამისად ღვთის შიშსაც პეტრე ამას ადასტურებს ნათქვამით ამ სიტყვის მოწმენი ვართ ჩვენ და სულიწმიდა რომელიც უბოძა ღმერთმა მის მორჩილ საკმეთა მეხვთე თავის 32 ე მუხლი. ისევ მიიაქციეთ ყურადღება რომ ორი სხვადასხვა მოცមាន ახსენები. მოწაფეები და სულიწმიდა. პეტრიან ბობს რომ ღმერთმა სულიწმიდა მისცა მის მორჩილთ. ისევ ვიმეორებ. სიახლოვის საფუძველი უფლის შიშია. რატომ არ ვქადაგებთ ამას მეტი მონდომებით ჩვენს სიტყვაში? დაუბრუნდეთ ივანეს მეოთხე თავს. იესო ამბობს რომ მამა მის მოშიშებს. სხვა ნუგეშის მცემელს მოულენს. C33S satargmnelat. Akhal akhkmasi 2 berdznuli sitqua arsebobs. Mati gamoklevit, upromets vigebt suli tsmindaze. Pirveli berdznuli sitqua gakhlavt, alos, rats nishnaws sva igivenairs. Meore gakhlavt, heteros, rats nishnaws swas, magram pirvelisgan ganzkhovebuls. Am ganzkhovebis twalsatsinoebistvis shemdegi magaliti gamokvatkeba. Davushvat moitkhovet raimekhili. სქუატ ატამი. მისი ჯამის შემდეგ კიდევ ვითხოვთ ერთს, მაგრამ მე ვაშლი მოგეცით. წინამდულეში მეორე ხილი მართლაც მოგეცით, თუმცა ეს სხვა გვარი ხილია. კიდევ ერთი ატამი რომ მომეცა, მაშინ ერთი სახეობის ორ ხილს მიიღებდით. ზუსტად ისეთვე იყო, როგორც პირველად მოგეცით. ეს კარგად განმარტავს განსხვავებას ჰეტეროსსა და ალოსს შორის. 0-ი სიტყვა, რომელიც იესო იყენებს, გახლავთ ალოსს свой, მაგრამ იგივენაირი. იესო ამბობს: "სული წმიდა ზუსტად ჩემნაირია. ფაქტობრივად, ბერძნული სიტყვა დამხმარის აღსანიშნავად გახლავთ პარაგლეტოს. ეს სიტყვა ორი სხვადასხვა ნაწილისგან შედგება. პარანიშნავს გვერდზე მყოფს, ხოლო კალეო - სასამართლოში გამოצאებას. ამრიგად, სიტყვა პარაგლეტოს აღნიშნავს პიროვნებას, რომელიც გამოძახებულია სხვა პიროვნების მხარდაჭერისთვის. სიტყვა თავდაპირველად იურისპუდენციაში გამოიყენებოდა იმ ოფიციალური დამხმარე სახსნის აღსანიშნავად, რომელსაც დაცვისთვის უხმოდნენ. ანუ ეს იყო ადვოკატი. შემდეგ მან ზოგადი დაtwirtwa შეიძლება და ახლა სხვის მხარდამჭერს, შუამdgomels და დამცველს ნიშნავს. საკმაოდ საინტერესოა რომ ეს სიტყვა მხოლოდ ერთხელ გამოიყენება წერილებში. და იქაც Иесозеала параки. პირველი ივანეს, მეორე თავის პირველი მუხლი. ამრიგად როგორც იესო წოცხლობს ჩვენი დაცვისა და შუამდგომლობისთვის, ისე სულიწმიდაც მხარს გიჭერს. ეგი მოწოდებულია ჩვენს დასახმარებლად. იესო მოწაფეებს მიმართავს: როგორც მე ვიყავი თქვენთან, ზუსტად ისე იქნება სულიწმიდაც. ხშირად მესმის ხალხის ნათქვამი: ოჰ, ნეტა იესოსთან ერთად სიარულის შესაძლებლობა მქონოდა. რამდენ კითხვას დავუსვამდი. მე და მართლა ვაქვს კითხვები. ამ გვარი განცხადების გაკეთების ფაქტი მეტყველებს, რომ სულიწმინდასთან სიახლოვს აქვს ადგილი. თუმცა სულიწმინდასთან მოზიარეობა არສურთ. რა აფიქრებინებთ რომ იესოსთან სხვაგვარად მოიქცევიან. ფაქტობრივად იესო მოსაოცარი რამ განაცხადა. შეშまりტებას გეუბნებით. იოანეს მე16 თავის მე7 მუხლი. სანამ მის განცხადებას დავასრულებდე nebam umecita gixsnat rom misi ganxadebis aseti shesavali qoveltvis magwirvebda igimat tan ertad dadioda samtselisad nakhivari arasodes ertit qvili an mats tunebeli azrits kiarutkams qvelaperi rasats tlesbis manzilze mozaphe epseubneboda akhta da meins mas imdenad gasaotsari ragats istkmas ursrom shesavali unda gaaketos megobrepo res tkmasats akhlava pireb cheshmaritia тара სიცრუე אמრიგად გავაგზელოთ და ვნახოთ რაში მდგომარეობს ეს საარაკო ამბავი თქვენთვის უმჯობესია რომ წავიდე რადგან თუ არ წავედი ნუゲშის მცემელი ვერ მოვა თქვენთან თუ წავალ მე მოგივლენთ მას იონეს მე16 თავის მე7 მუხლი ოહો შეჭერდით და იფიქרת ამ სიტყვებზე იესო თქვა რომ მისი წასვლას chops სწორედ ამიტომ იყო საჭირო შესავალი მეგობრებო, სიმართლეს გეუბნებით. მოწაფეებთან ყოფნისას, მან საფუძვლიანი წეშმარიტებები ასწავლა 1003-ე ფოსშ შესახებ. რაც კი ოდეს მე ადამიანს გაუგონია. მან განკურნა снеуლები, აღადგინამクდრები, განდევნა მტანჯველი სულები, გადაიხადა ხარკი და ვაჟი, და ეს მხოლოდ დასაწყისია. ახლა კი ამბობს, რომ მისი წასვლა უმჯობესია, რატომ? მისი პასუხი ასეთია. თუ წავა સ્ვოადამ ხმარეს გამოგწავნის. იფიქრეთ ამაზე. იესო დედამიწაზე რომ დარჩენილიყო და მასთან מוზიარეობა, ან კითხვის დასმა მოგხსურვებოდა. თელავივის რეისზე ბილეთი უნდა შეგვეწინა. მანქანა დაგვეხირავებინა. გალილეის მხარეში წავსულიყავით და იქ ქვეპოვა. ეს ალბათ ძნელი არ იქნებოდა, რადგან მის ირგულით ათასობით ადამიანს აგმოვაჩენდით. თუმცა იქ ლოდინი მოგვიწევდა. სანამ ჩვენს წინ მყოფი ადამიანები წავიდოდნენ და მასთან მიღწევას შევძლებდით თუმცა ამ შემთხვევაშიც კი მოგვიწევდა დაყოვნება რადგან პეტრე ლაპარაკის მოყარული კაცია და ყველა დიალოგში მონაწილეობს გარდა ამისა იქარიან იაკობი და ივანე ຄუხილის ძეები სიწqnარით არც ისინი გამოირჩევიან სხვა მოციქულებიც ხომ ელოდებიან შესაძლებლობას რომ ეკითხონ რაც გულში აქვთ გარდა ამისა იესოს ექვსი rw saahti maintsunda edzinos <muchos> khamit da ikma qopilos piradi sajiroebebi da periodulad jamos ambrigat suli tsmindis chuenshi damqidrebis mshveniereba imashi mdgomareobs rom aridzines masdan dghisa da ghamisnebis mier monakvetshi shegizliats saubari da armogitsavt sva adamianebis lodini sanam tkweni rigi moaqtses tkwens khalktaas suli tsmindis sruli da ganuqopeli quratqeba qela dros ფაქტობრივად 10000ობით ადამიანს ერთ დროულად შეუძლია მასთან ახლო ურთიერთობა. მას ყველა מצורვალთან piradi ურთიერთობის კონის უნარი აქვს. ამით ყველაფერი არა მოიწურება. საქმე უკეთესობისკენ მიდის, ვინაიდან ისო განაგრწობს. კიდევ უხვები რამ მაქვს თქვენთვის სათქმელი. მაგრამ ვღარიტვირთავთ. მაგრამ როცა მოვაიგი, ჭეშმარიტების სული. შეგიძღებად ყოველ ჭეშმარიტებასი. რადგან თავისით კი არილაპარაკებს არამედ იმასილაპარაკებს რასაც ისმენს და მომოველს გამოგიცხადებთ იგი მეგანმადიდებს વિનાიდან чемგან მიიღებს და თქვენ გამოგიცხადებთ ყველაფერი რაც მამას აქვს ჩემია ამიტომ გითხარით czymგან მიიღებს და თქვენ გაუწექთ მეთქი ივანეს მე16 ე თავის მე12 მუხლიდან მე15 მუხლის ჭათulit როცა სულიწმინდა გuesaუბრება არსებითად ისოგველაპარაკება რომელიც არის ზეციერმა მის სიტყვა ჩვენთვის ო დიახ მე უখেდავდი მისა რომ ისინი სამგანსხოვებულ პიროვნებას წარმოადგენენ თავიანთი გონებით ნებით და ემოციებით აბსოლუტურად ერთნი გახლავენ ბერასოდეს ნახავთ რომ მათ განსხოვებული ასრი ხონდეთ ისინი ყოველთვის ერთი მიზნის გეგმისა და ნების განხორციელებისკენ მიდიან გაიხსენეთ წმინდა წერილის ნათელი განაცხადი ისმინე ישראל უფალი ჩვენი ღმერთი ერთი უფალია მეორე julis me6e თავის მეოთხე მუხლი ურთიერთობის სამიტონე ზემო მოყანილი მონაკვეთში იესო მოწაფეებს უთხრა რომ მათვის ბევრი რამის გაცხადება სურდა მაგრამ ვერ იtwirthავდნენ მათი მდროსთვის ჯერ კიდევ არ შეძლოთ ღვთის იდუმალის აგნების ახხმარ ბუნებრივი შეგრძნებების მეშვეობით გაიხსენეთ რა მოხდა იესოსო სიმკვდრეთით აღდგომის შემდეგ იგი ათმოცაფეს ეჩვენა თომამათ შორის არ იმყოფებოდა მას შემდეგ რაც ხვებმა დაამოწმეს იესოსო სიმკვდრეთით აღდგომის შესახებ თომამ თქვა სანამ მის ხელებს ენალურსმებს არ ნახავ და ნალურსმებში თითს არ ჩავყოფ მის ფერტში კი ხელს არ ვიძამებ ივანეს მეოცეთავის 25 ე მუხლი მოგვიანებით იესო ყველა მათგანს ეჩვენა man mashinwe shestava za thomas nalursme vkhelsa da fertshi khelis chaqopa darzmenis khonaze miutita thomas shekhvira upali chemi da gmertchi chemi shemdegi esom ragats utkhra thomas rasats karga khnis manzilze vervikepdi shen mirzmni imitom rom mekhile netar ariani sini visats arvunakhi var da mirzmnes ivanes meotsa tavis 39 mokhli אדר אפיקרובדי רום יסו צוטא אריקוס מקאצרי יקו תומאס מימרט רדגן דידי אימדי אר מיוציא מונאנייבי סאדה שזאחיליש שמנדק אופאלי צהמי דאגמירטי צהמי צהמי מוסאזרבא אראסטורי יקו אוומטסרבי סאדה אראסטורי גאגביסקאמו מוגויאנביט סוליצמי דא מגונבא גאמינאטא יסוס נאטקומיסטאובאזה יגי סולאצארי קו מקאצרי תומאס מימרט עובראלוט פאקטי אגנישנה יסום מרטיואת תקו from Винцмасຫມოლოთ физикури гръзнобе비스 мешообит ицнопс. Верасоდეს чацуდება мис сигрмеепсিসে, როგორც სულით შეცნობის მოსურნენი. Амитомес უკანასკნelni, უფრო მეтат გურთхеулნი არიან. Дааквирदित Павлеმოцкулс. Мас арасоდეს увлия иесо скверदित Петреса და схოთამ скავსад. მაგრამ იესო სულით მიდის გამოცხადებით შეიცნო. მან დაწერა. Холо гауцхებთ თქვენ змебо რომсахარება რომელსაც ვახარებ ადამიანური არ არის ვინაიდან არスメ მიმიღია და მისწავლია იგი ადამიანისგან არამედ იესო ქრისტეს გამოცხადებით რადგან ხსმენიათ ჩემი წინანდელი მიმოსლა იუდევლობაში რასასტიკად ვდევნიდი და ვარებდი ღვთის ეკლესიას მრავალ ჩემი ასაკის თანატომელს აღვემატებოდი იუდევლობაში რადგან მამების გადმოცემების თიდად მოშურნე ვიყავი ქალო როცა კეთილინება ღმერთმა რომელმაც გამომარჩია დედის საშოდან და მომიწოდა თავისი მადლით გამოეცხადებინა ჩემში თავისი ძე რათა წარმართებისთვის მეხარებინა იგი. მყისვე როდი ვეთათპირე ხორცსა და სისხლს. არც იერუსალიმში absValuer, ჩემს წინამორბედ მოციქულებთან, არამედ არაბეთში წავედი და კლავდა უbrunდი დამასკოში. გალატელთა პირველი თავის 11 მე-13 მუხლიდან მე-17 მუხles ჭათulit. дрогадиодата павле ისეთ хрмауртиертобашишевида упалтан როგორც арцерт тавда пирвел моцикулс архкония петремес цэрილობითაც агნიშна да чweni упли сул гძელობა ხსნათ მიიчниეთ როგორც ჩვენма саყვარელмац мам павлемац მოгцერათ მისთვის მინიჭებული სიпрцнит ამის შესახებ ლапараკოпси ги ყელა цэрილში რომელშიც ზოგიрам ისე ძნელად გასაგებია მეორე პეტრეს მესამე თავის მე15 და მე16 მუხლი. ოჰო. პეტრე მოძღვართან ერთად ხორციელად დადიოდა სამწელიწად ნახევრის განმავლობაში. რიის შესაძლებლობაც პავლეს არ ხონია. მაგრამ ამ უგანასკნელმა, იმდენად ღrmად გაიცნო იესოს ბუნება და გზები, რომ პეტრეს გაგება გაუჭირდა. რათომ? როგორც ჩანს მოციქული გამოდმებით მეხსიერებას ეყდნობოდა, რაც ნანახი და გაგონილი ხონდა. მაგრამ ხელს უშლი და იესოსთან მეტად დაახლოებასი. სწორედ ამიტომ თქვა იესომ: "ო, რამდენი რამის თქმა მინდა კიდევ, მაგრამ ახლა ვერიდვირთავთ. როცა მოვა ჭეშმარიტების სული, ის გაგიძღვენთ ყოველ ჭეშმარიტებაში. ამის შედარებით სუსტი მაგალითია. გთხოვთ გაიაზროთ რომ ეს არ არის სრული მისესი, მაგრამ გარკვეულწილად სინათლეს მოხფენს საკითხს." Амищедаребит сусти магалития интернетит пировнеби шеквареба, ромелис арасоدس унахავт. Асе хшират хдебада, исэтиве злиери сикварули ყალიбдеба, рогориц нацлоби та пиради шехведребис мконе адамიანების. Шемтхвавашия. Фактобриват имис сачვენблад ту рамденад злиер შეიძლება игос цармошобели гръзноба. Неба мумецит оджахис тангревис ерти магалити цармогиткинот. მახსობს ერთ საღამოს მსახურების შემდეგ ერთ მამაკაცთან მივედი რომელიც დანაღულიანებული ჩანდა მას ხელში ორი პატარა ბავშვი ეჭირა შეფიქრიანებულ მომკითხე ყველაფერი რიგზია მან მიპასუხა არა ამას წინათ წოლმა მიმატოვა და ინტერნეტით გაცნობილ კაცთან გაიქცა შემდეგ მან მეამბო რომ ხალმა არა მარტო ის არამედ ექვსი შვილის დატოვა მამაკაცის გამო რომელიც პირადად არასოდეს ონახავს მათ ინტერნეტით შეუყვარდათ ერთმანეთი და ეს გრძნობა იმდენად ძლიერი იყო რომ შვილებს კი მეატოვა და ვobrundეთ ამ საკითხის დადებით ასპექტს გარკვეული დროის შემდეგ დავაკვირდი რომ შორი manziliდან ურთიერთობა ხშირად დასრულებულა ღრმა სიახლოვის გრძნობით რეგულარული შეხვედრების მქონე ადამიანებისგან განსხვავებით ამის მიზეზი ის გახლავთ რომ მათ ფიზიკური საზრები გადალახეს და ერთმანეთს სულიერად დაუახლოვდნენ მრავალჯერ ისე ხდება რომ პირადი შეხედრებისას ადამიანებს ეფიზიკური მხარეები აღთენსკავენ და სილამაზეან გარეგნული მანერები ფარავენ რეალურ პიროვნებას. როგორც წინათავებს შევთქვი, კომუნიკაციის სამი დონე არსებობს. ვერბალური, მოქმედება და გული. ასევე არსებობს ურთიერთობის, ანუ ერთმანეთის ცნობის სამი დონე. აქედან უმდაბლესია ფიზიკური დონე. სამწუხაროდ სწორედ ამის საფუძველზე იქმნება მrawValue ოჯახი. და როცა გარეგნული მხარე თავის მომხიბვლელობას კარგავს, ორი ადამიანი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ხდება. კაცი უფრო მეტად იძيرება სპორტში, ჰოპებსში, სამსახურში და ასე შემდეგ. ქალს იზიდავს შოპინგი, მეგობრები, მსახურება და სხვა. ერთი სიტყვით, საქმე сахарბიელოდ. არ არის. შემდეგი იქნება სამშუნველი სტონე. ანო პიროვნული კაგება. არსისტონია რომელseits 다윗სა და 이오나탄ს მჭიდრო კავშირი ჰქონათ. ბიბლიაში შევკითხულობთ. შეეკრა იონათანის სული 다윗ის სულს. პირველი 사무엘ის 18-ე თავის პირველი მუხლი. 다윗ი ასეგოდებდა იონათანის სიყვდილის გამო. წუხوار შენზეც მო იონათან. დიდად ძwirფასი იყავ ჩემთვის. საკwirველი იყო შენი სიყვარული ჩემდამი. ხალის სიყვარულზე აღმატებული. მეორე 사무엘ის პირველი თავის 26 ე მუხლი. დავითს არასდროს შეარებია იონათანის gauq qmartebulikzit. მათ შორის არ ყოფილა ფიზიკური მიმზიდველობა. ისინი ერთმანეთს ფიზიკურ ზე უფრო მაღალ დონეზე შეეკრნენ. და სწორედ ეს გამოიხადა განცხადებით, რომ იონათანის სიყვარული ქალის სიყვარულზე ძლიერი იყო. ისინი ერთმანეთს ღრმა პიროვნულ დონეზეიცნობდნენ. როცა ამგვარ პიროვნულ ურთიერთობას გავიაზრებთ, машин входубит ратом товებენ ადამიანები ოჯახებს და გარბიან სხებთან ვისაც მხოლოდ ტელეფონით მიმოწერით ან ინტერნეტითიც ცნობენ თუმცა პიროვნების გაცნობის უმაღლესი დონე სულიერია ამიტომ ამბობს პავლე რომელმა ადამიანმა იცის რა არის ადამიანში გარდა ადამიანის სულია რომელიც მასជា ასევე ხვთვისაც არავინ იცის გარდა ხვთი სულია ჩვენ კი მივიღეთ араწუთი სופლის სული არამეთუ სული ხვთვისcan რა თავი წოდეთ ღვთისმიერ ჩვენთვის მონიჭებული პირველი კორინთელთა მეორე თავის 11 და მე12 ე ოხლი პავლემ სწორედ ამ დონეზე გაიცნო იესო მიუღედავად იმისა რომ პეტრეციც ცნობდა უფალს იგივე დონეზე ჩანს მოგვიანებით უკან დაიხია და ისევ მოგონებებში აწოცxlabel და მის შემეცნებას ურთიერთობის სხვა დონეებზე როცა მასთან ერთად ხორციელად დადიოდა ამ მიზეზის გამო პავლემ კაპიოხაზგას massacates ამიტომ ამიერიდან აღარავის ვიცნობთ ხორციელად. და თუ ხორციელად ვიცნობდით კიდეც ქრისტეს, ახლა აღარ ვიცნობთ. მეორე კორინთელთა მე5 თავის მე16 მუხლი. თუ გსურს ხვтись სიღრმისეულად შეცნობა, უნდა გავაცნობი ერთთ რომ მის მიერ Божиებული ყველაზე დიდი კურთხევა სულაც არ არის მისი ხორციელად გაცხადება, არამედ მისი სულის მეშოობით მიღებული გამოცხადება. ოჰო, ისევე აღფთოვანებული ხართ როგორსმე? რას აოცarუფალსwemсахურებით მას გულით სწადია რომ სიღრმისეულად გაგვიცხადდეს ის არის ამ სიახლოვის ინიციატორი ნუთუ თქვენი გული არ ეルトვის იგი ვესკენ